საღამომშვიდობისა ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ განვითარდება დაგეგმილი სცენარი? ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით 6 პოზიციად. პირველი იქნება, ანუ 6-ი შეკითხვა იქნება დასმული. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ტარო, როგორც ამ სცენარის ავტორს? მეორე. რამდენად შესაფერისია ეს დრო თქვენი გეგმის განსახორციელებლად? მესამე. ხელშემწყობი ფაქტორები. მეოთხე. ხელშემშლელი ფაქტორები. მეხუთე. მიზნის მიღწევა. შედეგი. როგორ ხედავს აი ამ შედეგს? და მეექვსე. თქვენი კმაყოფილება აი ამ შედეგით. ნახოთება. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. პირველი. როგორ ხედავთ ტარო, როგორც ამ სცენარის ავტორს? მეორე. რამდენად შესაფერისია ეს დრო თქვენი გეგმის განსახორციელებლად? მესამე. ხელშემწყობი ფაქტორები. მეოთხე. ხელშემშლელი ფაქტორები. მეხუთე. მიზნის მიღწევა. შედეგი. და მეექვსე, თქვენი კმაყოფილება ამ შედეგით. ნახოთ. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ტარო, როგორც ამ სცენარის ავტორს? ჩემო კარგო, თქვენ ამ სცენარს გეგმავთ და თან იცით რა არის, თან ფიქრობთ რაღაცა წარსულზე. რაღაცა წარსულის მოგონებები. წარსულის მოგონებები, აი ეს მამოძრავებელი მანქანა, ის მუხტი, რასაც თქვენ მოყავთ მოძრაობაში და თქვენ გეგმავთ აი ამ სცენარს. ეს არის მოძველებული რაღაც პატერნები, თქვენი აზრები. შეიძლება შურისძიება ეს, შეიძლება შურისძიოთ ვინმეზე. მოკლედ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო, როგორც ამ სცენარის ავტორს? ამ სცენარის ავტორს თქვენ ხედავთ როგორც წარსულში ჩაფღაუჭებულ ადამიანს. ის ვერ ხედავს იმ ბედნიერებას, რაც ელოდება. ანუ ამითი რისი თქმა მინდა? აქედანვე, აი ჩანასახშივე ჩანს, უკვე პირველი შეკითხვიდანვე ჩანს, რომ ეს ადამიანი, რასაც გეგმავს, ხო? ეს არ არის მისი სწორი გზა. მისი სწორი გზა არის რომ გამოვიდეს აი ამ რაღაცა წარსულიდან და შეცვალოს თავისი შეხედულებები რაღაც სიტუაციის მიმართ და შეიცვლება მისი ცხოვრება. დიდი ბედნიერებისკენ შეიცვლება. ეხლა ჩემო კარგო, ვინც თქვენ მისმენთ მე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. შეიძლება ბევრზე არ რეზონირდეს და ბევრმა თქვას, რომ რეებს ლაპარაკობს ეს ქალი. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. შეიძლება თქვენ იყოთ კონკრეტულად ის ადამიანი, ვინც ახლა მე მიყურებთ. შეიძლება თქვენ გენიშნოთ ეს ინფორმაცია. მოკლედ, თქვენი დასახული სცენარი, თქვენი დასახული მიზანი, საერთოდ მიგაქანებთ რაღაცა სხვა მიმართულებით, რომელიც ისევ წარსულში გატრიალებთ, აი რაღაცა მოჯადოებული წრე არის, გესმით? აი რატო გინდათ ვერ გავიგირო ეს სცენარი განახორციელოთ, არ ვიცი. მეორე შეკითხვა, რამდენად შესაფერისია ეს დრო თქვენი გეგმის განსახორციელებლად? აბა ნახოთ. რამდენად შესაფერისია? არა ჩემო კარგო, ეხლა ეს პერიოდი თქვენი გეგმის განსახორციელებლად არ არის კარგი დრო. არახელსაყრელი დრო არის ეს. მესამე, ხელშემწყობი ფაქტორები. ამ სიტუაციის ხელშემწყობი ფაქტორები.
იცით რა არის ხელშემწყობი ფაქტორები ახლა არის ის რომ თქვენ გინდათ აი ეს რომ მოხდეს აი რაღაცა რაც გაქვთ ჩაფიქრებული გინდათ აი გულით გინდათ იმიტომ რომ გინდათ გამოსვლა რაღაცა იმ ჩარჩოებიდან და აი რაღაცნაირად თითქოს გონიათ რომ ეს არის თქვენი და იბრძვით აი ამისთვის მოდით ნახოთ აქვე შევეკითხები და არ გადავალ ჯერ სხვა შეკითხვაზე რამდენად არის ეს თქვენთვის ეს სიტუაცია აბა ნახოთ თქვენ ძალიან დარწმუნებული ხართ რომ ეს არის თქვენი. აი რაღაცნაირად იცით, თითქოს ინტუიცია კარნახობთ რომ ეს არის თქვენი. მე არ ვიცი რატომ გადაგიწყვეტიათ ასე. აბა ნახოთ მეოთხე ხელშემშლელი ფაქტორები. ხელშემშლელი ფაქტორები აქ არ არის ფაქტიურად. ხელშემშლელი ფაქტორები ნუ შეიძლება მეგობრები, მეგობარი გიშლით ხელს, რაღაც აი ეს ახლობლები გიშლიან ხელს, აი რაღაც ესეთი სიტუაცია, ახლობლები გიშლიან ხელს, კი ბატონო, აი ესე ვთქვათ მაშინ. ახლობლები გიშლიან ხელს. აი ამ რაღაცა დაგეგმილ სცენარში, რასაც თქვენ გეგმავთ. რაღაცებს გეუბნებიან, რომ არ გააკეთო მაგი, არ ქნა მაგი. მოდით ნახოთ, აბა რამდენად ახდენენ ზემოქმედებას თქვენზე ეს ადამიანები. თქვენ მხოლოდ ერთობით, მათი ლაპარაკით, კურს არ უგდებთ საერთოდ. მიზან მიმართულად აკეთებთ იმას, რაც გაქვთ დასახული. მეხუთე. მიზნის მიღწევა, შედეგი. მიზნის მიღწევა. თქვენი მონდომება ჩანს, უზარმაზარი მონდომება ჩანს იმისათვის, რომ მიაღწიოთ მიზანს. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ მიაღწიოთ მიზანს. არ არის გამორიცხული. აი, წარსულს უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან, თავისუფლდებით ამ წარსულიდან და თქვენ ხედავთ თქვენს მომავალს, აი ასეც, ბედნიერს, ლახს, ლამას. ნახოთ თქვენი კმაყოფილება ამ შედეგით. თქვენი კმაყოფილება ამ შედეგით. ვიცით რა არის, დაინახავთ რაღაც, მაგრამ აი ისეთი შედეგი მაინც არ არის თქვენ რომ გინდათ. ეს შედეგი თითქოს უფრო შეანელებს თქვენს ცხოვრებას, იცით? რაღაცას გაიგებთ, რაღაც თითქოს ეს ერთგვარი განსაცდელი იქნება, თითქოს ეს ერთგვარი გამოცდა იქნება თქვენთვის. რაღაცა შეიცნოთ ცხოვრებაში. ეს აი ამდენი ბრძოლა. მიაღწიეთ, კი ბატონო, მიაღწიეთ რაღაცა შედეგამდე. დადგა ეს შედეგი, მაგრამ თლად კმაყოფილება, მაინც და მაინც კმაყოფილება არ ჩანს. თქვენი მოგზაურობა გრძელდება, ჩემო კარგო, ეს არის დაბრკოლებების გზა. ძალიან ამბიციური ადამიანი ხართ. ძალიან კარგია, გენაცვალე. ძალიან კარგია. ეს ამბიციურობა კარგია. შურიც კარგია, თავისებურად შურსაც მოძრაობაში მოყავს ადამიანი. ეს არის სასიცოცხლო ენერგია, შური, რომ გინდა რომ აიმნაირად იყო, ისეთი იყო. რომაც არა, ვითარდებით. შური შესანიშნავი გრძნობა. მე თუ გითხავთ. მაგრამ ეს არ უნდა იყოს ბოროტი შური. გესმით? არ უნდა იყოს ბოროტი, იმიტომ რომ თქვენ რო დაინახავთ სხვას, ხო კი არ უნდა შეგშურდეთ შავი შური და არა მე თუნდა თქვათ რომ მოდი მეც გავხდები აი ისეთი კარგი. დაისახეთ მიზნად. და ეცადეთ რომ გახდეთ აი ისეთი კარგი. აი მაშინ კარგია ესეთი შური. მოდით ნახოთ როგორ ხედავს ოშოცენტარო თქვენს მომავალს. მე მინდა რომ თქვენ გამოხვიდეთ ამ წარსულიდან და აქ რამდენიმე ჩანს თითქოს გამოსვლაც. გამოსვლა ჩანს თითქოს თითქოს ტოვებთ თქვენ წარსულს და რაღაც ერთი ეტაპიდან მეორეზე გადადიხართ. აბა ნახოთ თქვენი მომავალი. აი სადღაც 3 წლის პროგნოზი ნახოთ. 3 წლის პროგნოზი. 3 წლის პროგნოზი ასეთია, გენაცვალე, თქვენ თითქოს აი ახლიდან იბადებით, რაღაც ახალს დაინახავთ. ამდენ ხანს რასაც ვერ ხედავდით, ხო, აი ეხლა დაინახავთ. აი თელი თავისი სილამაზე, თელი თავისი სისავსით. როგორ გეხმარებათ სამყარო? როგორ გეხმარებათ სამყარო? სამყარო თქვენს მხარეს არის, მაგრამ ეს არ არის იავარდით მოფენილი გზა.
ეს არის სტრესის გზა. ეს არის სანერვიულო გზა. რასაც ახსევთ თქვენ, ეს არ არის მთლად დამშვიდებული გზა გესმით. მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მთლად თქვენი გზა, მაგრამ ვინაიდან თქვენ აირჩიეთ ეს, ხო? ალბათ ეს თქვენთვის ესია საჭირო, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. აი ნახეთ, კარმული არკანი ამოვიდა. რაღაცა სიტუაციაში აღმოჩნდებით, რომ ვაი, როგორ მოვიქცე, არ ვიცი. ეტყვით თქვენს თავს. ეს არის ცვლილებების პერიოდი. მე-18 არკანი. კარმული არკანია. ქვეცნობიერი. ეს ისეთი არკანია, როცა ადამიანს უკვე ქვეცნობიერი ვერაფერს ვერ კარნახობს. ვერც წინ მიდის, ვერც უკან გესმით. აბა ვნახოთ ამ ჩიხიდან გამოსვლის პერსპექტივა თქვენი როგორ ჩანს. გადასარევად. მადლობა ღმერთს. აი გიხსნათ ამ არკანმა. გიხსნათ. ჩანს თქვენი ფარველობა სამყაროს მხრიდან. სიუხვე. მხარდაჭერა, ფინანსური მხარდაჭერა, აგრეთვე სინათლე, ბედნიერება, კმაყოფილება. აი, ეს ხართ თქვენ, რომელიც აღმოცენდით აი ამ რაღაცა მშრალი ქვებიდან, ხო? აღმოცენდა ძალიან ლამაზი ყვავილი. ეს ყვავილი თქვენ ხართ, შემოკარგოთ და თქვენ ანათებთ ასე. ეს მიზანდასახული ადამიანი. და აღწევთ ამას. ეს არის ბედნიერება, სიუხვე. კმაყოფილება. მოდით ნახოთ ახლა კმაყოფილება, ხო გასაგებია, კარგია კმაყოფილება. თქვენი პირადი საკითხები გვაინტერესებს ახლა. თქვენს პირად საკითხებს როგორ ხედავს? აი, ჩემო, ამოვიდა პირადი საკითხებიც, აი ასეთი. აი ასეთი ამოვიდა თქვენი პირადი საკითხები. ლოტოსის ფურცელზე მჯდარი ძალიან ლამაზი ქალბატონი, რომელიც ყვავილობს, ანუ დაოჯახება ჩანს თქვენი, თქვენი გამრავლება ჩანს, თქვენი დაახლოება ჩანს, აი სამყაროსთან, სამყაროსთან მიახლოვება. თქვენ ხართ სამყაროში, სამყაროა თქვენში, გესმით? და არ არის გამორიცხული, რომ თქვენ იყოთ ეზოთერული ცოდნით დაინტერესებული. იმიტომ რომ აქ თითქოს ზიარებასავით არის, გესმით? რაღაცა ინიციაციასავით არის, რაღაცა გაზიარება, რაღაცა ცოდნასთანაც. რაღაცა ცოდნას, და ეს რელიგიური ცოდნა თუ რაც არის. მოკლედ სამყაროსთან ახლოს გახართ, ჩემო კარგო, ხელს გიწყობთ. კოსმეური უნივერსალური ძალები. შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს სამი არკანი თქვენთვის არის, ვინც ახლა მიყურებთ. ეს არის თქვენი მომავალი. დაწყება, დასაწყისი და შემდეგ გაგრძელება. გაგრძელება. ეს რა რაღაც ერთი 3-4 წლის პროგნოზი. მოკლედ. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, აი ეს ინფორმაცია, რაზედაც ჩვენ ვისაუბრეთ, როგორ განვითარდება დაგეგმილი სცენარი. თქვენი სცენარი აი ახლა მოკლედ რომ ვთქვა, აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს ძალიან სტრესის სტრესებით. დაბრკოლებებით, მაგრამ აღწევთ. ამას ქვია მონდომება. ამას ქვია მიზანდასახულობა, მიზანმიმართულობა, რასაც თქვენ იჩენთ. თქვენ აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო. ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, დააწკაპეთ. ეს არის მადლიერება, რომელიც აუცილებელი, რომ გამოხატოთ აი ასეთი ვირტუალური ტარო საჯარო გაშლების დროს. ტაროსთვის, ჩემთვის და ტარო სამყაროს განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და აი ესე გეყვავილოთ ცხოვრებაში და ესეთი კმაყოფილება ქონოდეთ, როგორც აი ამ არკანებზე ჩანხართ. ეს ხართ თქვენ, თქვენი მომავალია. აი. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ. 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ ვიდეოს ქვემოთ წერი აპლიკაციები, რომელი აპლიკაციითაც გინდათ, იქ გავისაუბროთ. დავთქვათ დრო, საათი,
და გაგიშვით პერსონალურად ტაროს კარტს. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რაზედაც პირადად მოგახსენებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.